გამარჯობა, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროსტატის კეთილთვისებიან გადიდებაზე. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც პროსტატა ზომაში მნიშვნელოვნად მატულობს, ამ დროს ირღვევა შარდის ბუშტი და შარდის ევაკუაცია, რასაც პერსპექტივაში ყველაზე ცუდ შემთხვევაში შეიძლება მოყვეს თირკვლების უკმარისობა და სხვა სერიოზული ინფექცია და ასე შემდგომ. ჩვენ ვხედავთ აქ შარდის ბუშტს, ეს არის საშარდი მილი, აქ არის პროსტატა. იმისათვის, რომ შარდის ბუშტიდან შარდი გამოვიდეს საშარდი მილის საშუალებით, მან უნდა გაიაროს პროსტატის არე. ეს არის ნორმალური პროსტატა, როდესაც ესე იგი არ არის გადიდებული პროსტატა და შარდის ბუშტიდან თავისუფლად გამოიყოფა შარდი. მაშინ, როდესაც პროსტატა ზომაში მატულობს, იქნება დაბრკოლება შარდის ევაკუაციისთვის საშარდი ბუშტიდან. აი ჩვენ ვხედავთ, პროსტატა იზრდება ზომაში და როდესაც ის ზომაში იზრდება, ავიწოვებს საშარდი მილს, შესაბამისად შარდის ბუშტიდან შარდის ევაკუაცია საშარდი მილის გავლით ხდება პრობლემური. მაშინდამე ადამიანს, მამაკაცს უკვე უჭირს შარდის ბუშტის დაცლა შარდისგან და ამ ვითარებაში შესაძლებელია მოხდეს შარდის სრული შეკავება. აუცილებელი ხდება ქირურგიული ჩარევები, როგორც არის კათეტერის ჩადგმა, მილის ჩადგმა, საშარდი ბუშტში, რაც დიდი დისკომფორტია. გარდა ამისა, არსებობს რისკი ამ შემთხვევაში ინფექციის, არსებობს რისკი თირკმლის ქრონიკული უკმარისობის. მას შესაძლებელი, როდესაც პროსტატის კეთილთვისებიანი გადიდება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, აჭარბებს 100 გრამს, თითქმის ყოველთვის საჭიროა ქირურგიული ჩარევა. ეს ქირურგიული ჩარევები რამოდენიმე სახის არის. პროსტატის სტანდარტული ტური, ანუ ტრანსურეთრული რეზექცია, ტურს უძახიან ამას სახალხოდ ცნობილია ტურის სახით. ტრადიციული მეთოდია ესა, ყველა ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ყველაზე თანამედროვე ტურისთვის აპარატურა. რა არის ეს ტური, რო ავხსნათ? ეს არის ენდოსკოპური აპარატურა, როდესაც განაკვეთის გარეშე შევდივართ და საშარდი მილის გავლით და ვაკეთებთ პროსტატის ოპერაციას. საშარდი მილის გავლით შევდივართ პროსტატის არეში, განაკვეთის გარეშე. აი ეს არის ინსტრუმენტი, რომლითაც შევდივართ საშარდი მილში და ხდება პროსტატის მცირე ნაჭრებად მოკვეთა და მისის შემდგომ, აი როგორც აქ ვხედავთ, მცირე ნაჭრებად მოკვეთა ხდება შემდგომში ამ ნაჭრების გამოყვანა გარეთ. აქვე მინდა განვიხილო მეორე მეთოდი, ეს არის პროსტატის ლაზერული ოპერაცია, ანუ ხოლაპი, ტურისგან განსხვავებით იგივე ხდება, ფაქტიურად თითქმის პროსტატის ლიკვიდაცია ხდება ენდოსკოპურად, საშარდი მილის გავლით შევდივართ, ხდება პროსტატის ლიკვიდაცია ენდოსკოპურად, მხოლოდ ლაზერული ენერგიის გამოყენებით. განსხვავება ტურს და ჰოლაპს შორის ძირითადი განსხვავება არის ეს, რომ ლაზერული ოპერაციაა და ასევე ჰოლაპის შემთხვევაში შესაძლებელია უფრო დიდ ნაჭრებად პროსტატის დაჭრა და შემდგომში ისე გამოყვანა საშარდე ბუშტიდან. აი ჩვენ ახლა ვნახავთ, შესული ვართ მაშინდამე ინსტრუმენტით პროსტატის არეში, საშარდი მილით შესული ვართ, საშარდე მილში შესული ვართ ენდოსკოპის გამოყენებით და ლაზერის სხივის საშუალებით ხდება მაშინდამე პროსტატის ოპერაციის განხორციელება და აი ამ დიდი მასის შემცირება. მესამე სახის ოპერაცია, ეს არის, როგორც გითხარით, ტრადიციული ძველებური მეთოდი ღია ადენომექტომია. აი ჩვენ ვხედავთ, ამ შემთხვევაში ხდება განაკვეთის გაკეთება სხეულზე და ჩვეულებრივი ქირურგიული გზით შევდივართ, პროსტატის გაკვეთა ხდება ესე და აი ამ დიდი მასის ქირურგიული წესით ლიკვიდაცია, როგორც ვხედავთ აქ. და შემდგომში ხდება ამის გაგერვა. ეს არის ღია ოპერაცია, რომელსაც საკმაოდ დიდი განაკვეთი სჭირდება. ბოლოს მე მინდა ვისაუბრო რობოტულ პროსტატექტომიაზე კეთილთვისებიანი გადიდების გამო, რას წარმოადგენს ეს ჩარევა. რობოტული ქირურგია ჩვენ იცით, რომ ამ ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა მსოფლიოში. საქართველოში ის ჩვენ დავანადგინეთ 2 წლის წინ და უკვე რამოდენიმე ასეული ოპერაცია ასე ვთქვათ შესრულებული. ჩვენ გვაქვს საქართველოსა და კავკასიაში ვართ პირველი ცენტრი, სადაც დაირიცხა რობოტული ქირურგია და ვართ ლიდერები რაოდენობრივად და იმ განხორციელებული ოპერაციების სირთულის მიხედვით. ერთ-ერთი, როდესაც ჩვენ რობოტულ ქირურგიას, სადაც რობოტულ ქირურგიას ვიყენებთ, ეს არის პროსტატის კეთილთვისებიანი გადიდება და ამ პროსტატის კეთილთვისებიანი გადიდების რობოტულ ოპერაციას ავხსნი რა არის კონკრეტულად. ეს არის რობოტი თავისთავად, რობოტის პრიორიტეტი არის ის, რომ ჩვენი ხელის მოქნილობა აქვს რობოტს, ვიზუალიზაცია არის საუკეთესო. ოპერაცია დაახლოებით არის აი ის, რასაც აქ ხედავთ, ფორთოხალი, როგორც რომ ფორთოხალი რო გავრწკვნათ, გული ამოვიღოთ და დავტოვოთ ქერქი, დაახლოებით იგივე ტიპის ოპერაცია ხორციელდება, ოღონდ რობოტულად. ხო, რობოტი არ ნიშნავს, რომ რობოტი აკეთებს ოპერაციას, ოპერაციას აკეთებს ქირურგი რობოტის გამოყენებით. როგორც უნიკალური ეს მოქნილობა რობოტის ინსტრუმენტების და უნიკალური ვიზუალიზაციის გამოყენებით ხდება პროსტატის კეთილთვისებიანი გადიდების ლიკვიდაცია, ისე რომ ვინარჩუნებთ თავად ჯანსაღ პროსტატას, შემდგომში კი ის იკერება და ხდება მისი სრულიად იმ დეფექტის დაფარვა პოსტოპერაციულად. რობოტული პროსტატექტომიის შემთხვევაში პროსტატის სრული ლიკვიდაცია ხდება, რაც შეიძლება არ მოხდეს, როგორც ტურის დროს, ასევე ჰოლაპის შემთხვევაში, ლაზერული ოპერაციის შემთხვევებში. აი ჩვენ ვხედავთ, ეს არის ტურის ოპერაცია, მაგრამ პრინციპი იგივეა, რაც ლაზერულის ჰოლაპის შემთხვევაში პროსტატას, ეს არის კეთილთვისებიანი გადიდება, სადაც ხდება, რომლის ლიკვიდაციაც ხდება ტურის საშუალებით დაჭრით ან ლაზერულად ჰოლაპით, მაგრამ შესაძლებელია დარჩეს მცირე ზომის ქსოვილი, რაც გამოიწვევს იმას, რომ შემდგომში ისევ ვითარდება ეს. ეს ერთი უპირატესობა. რობოტის შემთხვევაში ეს ხდება მისი სრული თვალის კონტროლით ლიკვიდაცია. მეორე უპირატესობა რობოტული ოპერაციის არის ის, რომ აი ეს ღრუ, რომელიც ჰოლაპის და ტურის შემდგომ რჩება პროსტატაში, ეს ღრუ მთლიანად იხურება რობოტის შემთხვევაში, მას ჩვენ ვფარავთ საღი ქსოვილებით. გამოჯანმრთელება, შეხორცება გაცილებით სწრაფად ხდება. ეს მეორე ძალიან დიდი უპირატესობა არის. თუ რობოტული ოპერაციის დროს ჩვენ შეიძლება ერთ კვირაში, ორ კვირაში უკვე მთლიანად მოხდეს გამოჯანმრთელება, ტურის და ჰოლაპის შემთხვევაში, როდესაც დიდი ზომის ჭრილობა, შესაძლებელია ეს გამოჯანმრთელების პერიოდი გახანგრძლივდეს ორ-სამ თვემდეც კი. მესამე უპირატესობა რობოტული ოპერაციის ჰოლაპთან და ტურთან შედარებით არის ის, რომ სისხლის დანაკარგი არის მინიმალური. ფაქტიურად არ არის რობოტული ოპერაციის შემთხვევაში, განსხვავებით ტურის და ჰოლაპისგან. და მეოთხე ძალიან დიდი უპირატესობა და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი უპირატესობა არის ის, რომ ტურის და ჰოლაპის შემთხვევაში, ანუ ლაზერული ოპერაციის და ტურის შემთხვევაში, პროსტატას ქსოვილთან უნდა დიდი ოდენობით სითბო მივიტანოთ ან ელექტროენერგიის გამოყენებით, ან ლაზერის გამოყენებით. აი ამ ადგილას უნდა უდიდესი, ძალიან დიდი სითბური ენერგია მიდის, აი ამ მილის გავლით, საშერდ მილის გავლით და ამან შეიძლება გამოიწვიოს საშერდ მილის შევიწროება, ან დავუშვათ შარდის ბუშტის ყელის შევიწროება, რაც არ ხდება რობოტის შემთხვევაში. რობოტის შემთხვევაში ჩვენ არანაირი ესეთი დიდი ენერგიის გამოყენება არ გვჭირდება. ჭრილობას ვხურავთ ბოლომდე, დანაკარგი სისხლის არ არის და შესაბამისად, ასე ვთქვათ, სტრიქტურის ანუ შევიწროების განვითარების ალბათობა არის მნიშვნელოვნად ნაკლები. მაშადამე დღევანდელი არსებული სიტუაციიდან რობოტული პროსტატექტომია წარმოჩინდება როგორც ახალი მეთოდი დიდი ზომის პროსტატის კეთილთვისებიანი გადიდებების სამკურნალოდ, რომელსაც მნიშვნელოვანი უპირატესობები გააჩნია ტრადიციულ მეთოდებთან, როგორც არის პროსტატის ლაზერული ოპერაცია, ჰოლაპი, როგორც არის ტური, ან როგორც არის ღია ადენომექტომია. მადლობთ ყურადღებისთვის.